თავისუფლება საარჩვენო ხმების სანაცვლოდ, როგორ ევაჭრება მმართველი პარტია პატიმრების ახლობლებს. ნაციონალური მოძრაობის სქემა ასეთია, პატიმრების ოჯახებს, მმართველი გუნდის მხარდამჭერთა, სიის შეგროვების, სანაცვლოდ მსჯავრდებულის გათავისუფლებას პირდებიან. ხელმოწერასთან ერთად აუცილებელია პირადი ნომრის მითითება. მეცხრე არხის რესპონდენტები არმალავენ, რომ ციხეში მყოფთა ნათესავები გურიის სოფლებში კარდაკარდადიან და დახმარებას ითხოვენ. უფრო მეტიც, ანალოგიური სქემა მმართველმა პარტიამ 2008 წლის არჩევნებზეც განახორციელა. ჩვენი რესპონდენტი ხელმოწერების შესაგროვებლად თავადადიოდა ლანჩხუთის რაიონის სოფლებში. ის ამბობს, რომ მაშინ ამ პროცესს იმდროინდელი გუბერნატორი რამაზ ნიკოლაიშვილი ხელმძღვანელობდა, თუმცა დაპირებაც რო აღმოჩნდა. ნაციონალებმა ხმები მიიღეს, მაგრამ პატიმრები არ გაუთავისუფლებიათ. Паспорт მომთხოვენ და მომატერიებენ ხარ, მეტი რა არის? მეტყვიან. აგერ მომეხმარი ამაზე, არ გახ შენი ხმა მშველის მე. ვამიცი მე. პატიმრის გასათავისუფლებლად ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა სიას ხელი ამ ქალბატონმაც მოაწერა. ქართული ოცნების ნატანების კოორდინატორი კი იხსენებს, რომ მსგავს ფაქტებს რამდენჯერმე თავადაც შესწრებია. უბრალოდ აღმოჩენილი შეყავთ შესტომაში და პირდებიან, რომ სარიერ ბლანკზე ქოვლები თეთრ ტაბახის ფურცელზე მოგვიწერეთ ხელი, რომ ჩვენი თანასოფლელი ერთ-ერთი პატიმარი გამოვიდეს ციხე და გაათავისუფლონ იმის საფუძველზე, რომ მოსახლეობა განაცხადებს უმე, რომ ეს არის პატიოსანი მშრომელი ადამიანი და მას არ ეკუთვნის ციხე სიჯდომა და თავად პატიმრის ახლობლებმა მეცხრე არხთან გასაუბრებაზე უარი თქვეს. მართველი პარტიის ადგილობრივ შტაბში კი ინფორმაცია ხელისუფლების დისკრედიტაციის მცდელობად შეაფასეს. პატიმრების ვადამდე გათავისუფლება ეს არის კანონით კასრად რეგლამენტირებული პროცედურა, რომლის საფუძველზე მხოლოდ საქართველოს პრეზიდენტი და პარლამენტი არის უფლებამოსილი გამოსცეს შესაბამისი სამართლებრივი აქტი. ნაციონალურ მოძრაობას კი ისევე როგორც სხვა პოლიტიკურ პარტიას მსგავსი ბერკეტები არ გააჩნია. სოფლ ნატანებში ხელმოწერა გათავისუფლების ნაცვლად სიახლე არ აღმოჩნდა. მეცხრე არხის ანონიმი რესპონდენტი იხსენებს, რომ 2008 წლის არჩევნებზე მაშინდელი გუბერნატორი რამაზ ნიკოლაიშვილი პირადად ხელმძღვანელობდა მხარდამჭერთა სიის შედგენას. მე მქონია ასეთი დაპირება, არათუ დაპირება რამაზ ნიკოლაიშვილმა პირდაპირ მითხრა, რომ მე ამ პატიმარს მაჩუქებდა. არ მაჩუქა. დღესაც ის ძალიან დიდი პროცენტით ავიღეთ, მაგრამ დაპირება არ შეეცვლეს. საჯარო მოხელეების მიერ ხმების სანაცვლოდ პატიმართა გათავისუფლების შეთავაზება სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. განმარტავენ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. მიუხედავად იმისა, აი ამ დაპირებას შედეგი მოხვა თუ არა, ან პატიმარი, რომელიმე პატიმარი გათავისუფლეს თუ არა, ამის მიუხედავად მხოლოდ შეთავაზებაც კი საკმარისია იმისათვის, რომ ვისაუბროთ სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებულ დანაშაულის ნიშნებს. იურისტები ამბობენ, რომ მსგავსი ფაქტების გახმაურება პროკურატურას საქმის დაუყოვნებლივ აღძვრას და კონკრეტულ პირთა პასუხისმგებლობის საკითხის დასმას ავალდებულებს.